საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე მე მიშა სესიაშვილი ვარ. Ქართული ოცნება არ გამორიცხავს რომ მიხელ სააკაშვილი უახლოეს მომავალში სამკურნალო დაწესებულებიდან უკან ციხეში გადაიყვანონ. რატი ბრეგაძე იუსტიციის მინისტრი აცხადებს რომ ეს დამოკიდებული იქნება ექიმების მოსაზრებაზე და რეკომენდაციაზე და როგორც კი ასეთი დასკვნა იქნება მესამე პრეზიდენტს ხელისუფლება ისევ რუსთავის მეთორმეტე დაწესებულებაში დააბრუნებს. იუსტიციის სამინისტროში რატი ბრეგაძე დიპლომატიური უწყებების ხელმძღვანელებს საქართველოში აკრედიტირებულ ელჩებს შეხვდა. სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრის მთავარი თემა საქართველოს მესამე პრეზიდენტთან დაკავშირებით არსებული კითხვები და სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული შუალედური გადაწყვეტილება იყო. ირაკლი ბახტაძე მოგვიყვება უფრო ვრცლად ამ შეხვედრის შესახებ და იუსტიციის მინისტრის განცხადებების შესახებ. ირაკლი, გისმენთ. Audiencia justiției s-a ministrat și ramderii mețutis țin de asruda de a hobit ertisatis gamoba și justiției s-a ministrat brigade scute boden. Diplomatii uri uțhebi s-a aromat gen le birom le psați condat că tvoi Mihail Saakashvili's jamto obis plomare obastanda ca și rebite a seve tormet mai Strasburg s-a de ameri suplebata Europolis s-a samart fost mier mire bugadat potile bastanda ca și rebit. Rogor ți justiției s-a ministrat rati brigade în ramderii mețutis țin media stanganat schada diplomatii scondat că tvoi birom le bzeți justiției s-a ministrat ca să pasuhebit un țara კითხვები ქონდა დიპლომატებს ჯერჯერობით არის ჩვენთვის უცნობი რატი ბრეგაძე ამბობს რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და აი ინფორმაციას მედიასთან ის ვერ გაასაჯეროებს დღეს რატი ბრეგაძემ კიდევ ერთხელ მედიასთან ამტკიცებდა იმას რომ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპოლის სასამართლოს მიერ გამოცხადებული გადაწყვეტილება არის საბოლოო და ჩვენ მედიის წარმომადგენლებს მაყურებლების შეკვავს შეცდომაში რადგან იმას შემდეგ რაც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება ოპოზიციის წარმომადგენლები მიხელ სააკაშვილის ოჯახი და მისი უფლებათა ძველები ამბობენ რომ ეს გადაწყვეტილება არ არის საბოლოო, თუმცა 12 მაისიდან დღემდე რატი ბრეგაძეს როგორც ჩანს არ შეუცვლია პოლიტიკა და დღესაც ამტკიცებს რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება არ არის საბოლოო. რატი ბრეგაძე არ გამორიცხავს იმასაც რომ მიხეილ სააკაშვილი უახლოეს მომავალში გადაიყვანონ კლინიკაში, ამის რეკომენდაცია თავად კლინიკა ვივამედის მედიკოსებმა უნდა გასცენ და იმ შემთხვევაში თუ კლინიკა ვივამედის მედპერსონალი ითქვის რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის გაუმჯობესებული და მისი მკურნალობა შესაძლებელი არის რომელიმე პენიტენციურ დაწესებულებაში, ასეთ შემთხვევაში პრეზიდენტის გადაყვანა აუცილებლად მოხდება პენიტენციურ დაწესებულებაში. როგორც გითხარით, დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გრძელდებოდა შეხვედრა. შეხვედრა იყო მედიისთვის დახურული ბუნებრივია და რაკითხვები ქონდა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ჯერჯერობით არის უცნობი. რაც შეეხება უშუალოდ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას, როგორც გიული ავასანია მიხეილ სააკაშვილის უფლებადამცველები ამბობენ, პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმდება ყოველდღურად, მას უჭირს გადაადგილება ილება ლაპარაკიც კი და ის ვერ იღებს იმ მედიკამენტებს, რა მედიკამენტებსაც მას თავაზობს კლინიკა ვივამედის წარმომადგენლები და ისინი ბოლო ერთი წელია უკვე რაც ითხოვენ პრეზიდენტის გადაყვანას საზღვარგარეთ, თუმცა ჯერჯერობით საქართველოს ხელისუფლებისგან არ გვაქვს ინფორმაცია, რას აპირებს ახლა გადაიყვანენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს საზღვარგარეთ. როგორც გითხარით, შეხვედრა არის უკვე დასრულებული, 22 დიპლომატიური წარმომადგენელი ხვდებოდა რატი ბრეგაძე, მათგან იყო 5 ელჩი და მათ უკვე დატოვეს ტერიტორია, ისინი ამბობდნენ რომ მათ ჰქონდათ კონკრეტული კითხვები მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, თუმცა არ გვაქვს ინფორმაცია მიიღეს თუ არა ამ კითხვებზე პასუხი ელჩებმა. შეხვედრა შეეხებოდა, აქ არაფერია დასამალი, მსჯავრდებულ სააკაშვილთან დაკავშირებულ სიტუაციას. ბუნებრივია ვისაუბრეთ მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზეც და მიმოვიხილეთ ასევე სხვადასხვა საკითხებიც, რომელზეც გასაგები მიზეზების გამო საჯაროდ მოვერიდები საუბარს. ჩვენ ხელმძღვანელობთ ადამიანის უფლებების მხოლოდ და მხოლოდ უმაღლესი სტანდარტებით. თუ კი ადამიანს ესაჭიროება სამედიცინო დახმარება, ის ამ დახმარებას იღებს კერძო კლინიკაში, ვივამედში და როდესაც იქნება ექიმების შესაბამისი დასკვნა, რომ შესაძლებელია უკვე ამ ადამიანის გადაყვანა და ის არის სრულიად განკურნებული, ბუნებრივია მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. კონკრეტულ მოთხოვნაზე, რომ ჯავრდებული სააკაშვილი სამკურნალოდ ყოფილიყო გადაყვანილი ვარშავაში და უყოვნებლივ, ამაზე იყო პასუხი და ეს არის საბოლოო გადაწყვეტილება ამ საკითხს. დანარჩენ სარჩელს რაც შეეხება, ხო, როდესაც დაცვის ხარე წარადგენს სარჩელს, როდესაც სასამართლო გამოგვიგზავნის ჩვენ და უკვე ასე ვთქვათ პოზიციების მისაწოდებლად, მერე ვისაუბრებთ უკვე ამ საკითხზე და რაც შეეხება გადაწყვეტილებას პოლონეთში ჯავრდებულ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანაზე, ეს გადაწყვეტილება ნამდვილად არის საბოლოო.
It was a very interesting and fruitful discussion. Ჩვენ ქონდა შეხვედრა იუსტიციის მინისტრთან, რომლისგანაც მივიღეთ ბოლო ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის საქმესთან და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. Საუბარი იყო მეგობრული, როგორც ყოველთვის და ბევრ საკითხს ნათელი მოეფინა. Ჩვენი მთავარი საზრუნავია, რომ საქართველო უნდა იყოს კანონის უზენაესობის ერთგული და დაიცვას ყველა მოქალაქის უფლება, როგორც ეს ევროპულ ქვეყნებში ხდება. Ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი დისკუსია იყო. Ჩვენ არც იურისტები ვართ და არც ექიმები, მაგრამ ვიცით, რომ ეს საქმე პოლიტიკურიც არის. Თუმცა პოლიტიკაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ. Ამაზე თქვენ ჟურნალისტებმა და ქართველმა ხალხმა უნდა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილებები. Ჩვენ უბრალოდ ვისურვებდით, რომ საქართველო მიზრუნოს თავის ყველა პატიმარზე. Მიუხედავად იმისა, ის პოლიტიკოსი იყო თუ არა. ქვეყანაში უნდა იყოს კანონის უზენაესობა და ჩვენ მინისტრისგან მივიღეთ გარანტია, რომ ეს ასეც იქნება. Ეს იყო პირველი გაფართოებული შეხვედრა დიპლომატებთან იუსტიციის სამინისტროში. ისინი დაინტერესდნენ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობით და 12 მაისს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით. ეს შეხვედრა არის უკვე დასრულებული. რატი ბრეგაძე არ გამორიცხავს იმას, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს მესამე პრეზიდენტი კლინიკა ვივამედიდან პენიტენციურ დაწესებულებაში გადაიყვანონ. Ირაკლი ბახტაძე საუბრობდა იუსტიციის სამინისტროში გამართული შეხვედრის შესახებ. Თავარმა არხმა ოპოზიციის შიდა ჩატის, ეგრეთ წოდებული სკრინები მოიპოვა, საიდანაც ირკვევა რა ხდებოდა სკანდალურ კენჭისყრამდე ცოტა ხნით ადრე. ექსკლუზიურ მასალაში ჩანს, რომ ორივე მხარე, როგორც ფრაქციის ლიდერები, ისე გარიცხული დეპუტატები, მხოლოდ ნაწილობრივ ამბობენ სიმართლეს. Კერძოდ, ნიშნიანიძეზე ფრაქციის ლიდერისგან თანხმობა არსებობდა, თუმცა სხვა კანდიდატებზე, რომლებსაც ხუთმა დეპუტატმა მხარი დაუჭირა, საერთოდ აღარაფერი იყო ნათქვამი. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ გუშინ წარდგენილი კანდიდატებისთვის ხმის მიცემით ხუთმა დეპუტატმა სასამართლო სისტემაში კლანისთვის ნიადაგი კიდევ უფრო გაამყარა. დეპუტატები ფრაქციიდან გარიცხეს და ხელისუფლებასთან გარიგებაში დაადანაშაულეს. თავის მხრივ გარიცხული დეპუტატები ამბობენ, რომ მომხდარი ლიდერებისა და არასწორი კომუნიკაციის ბრალია. მთავარი არხის მიერ მოპოვებული შიდა ჩატის ჩანაწერი არაერთ გარემოებას ფენს ნათელს, თუმცა იქვე აჩენს არაერთ ძალიან მნიშვნელოვან შეკითხვასაც. პოლიტიკური სკანდალის დეტალებზე დია მამისეიშვილი ისაუბრებს ახლა მთავარის ეთერში. დია, რა გავიგეთ ოპოზიციის შიდა ეგრეთ წოდებული ჩატის სკრინებიდან? Გავიგეთ ის, რომ ორივე მხარე მხოლოდ ნაწილობრივ ამბობს სიმართლეს და ძალიან ბევრი დეტალი ისევ პოლიტიკურ კულისებშია და ძალიან ბევრი მიმართულებით ისინი უბრალოდ არ საუბრობენ. ირკვევა, რომ სიმართლე აქვს იმ ხუთ დეპუტატსაც, რომელთაც საკუთარი არგუმენტაცია დღეს წარადგინეს და ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრების კითხვებიც გარკვეულ ნაწილში არის ლეგიტიმური, თუმცა რა თქვეს და რა მოიტყუეს, გავყვეთ ფაქტების ქრონოლოგიას. ის მიმოწერა, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, თარიღდება ზუსტად იმ დროით, როდესაც სასესიო დარბაზში მიმდინარეობდა კენჭისყრა. ანუ კენჭისყრის პარალელურად ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ჩატში ლიდერები ერთმანეთს წერდნენ და აქ საუბარი იყო ნამდვილად იმ ადამიანებზე, ვისთვის უნდა მიეცათ ხმა ოპოზიციონერ დეპუტატებს, ვის უნდა ჰქონოდათ მათი მხარდაჭერა. აქ მნიშვნელოვანია ის, რა თქვა გუშინ ლევან ბეჟაშვილმა. მან თქვა, რომ მხოლოდ ხუთი სახელი და გვარი, ოთხი უბრალოდ სახელი და გვარი ჩაწერა ჩატში და ოთხ კანდიდატზე იყო საერთო თანხმობა. ხოლო დღეს ნატო ჩხეიძე გამოვიდა და თქვა, რომ ლევან ბეჟაშვილმა იცრუა, მან დაივიწყა, რომ იქვე ამავე მიმოწერაში საუბარი იყო მეხუთე ადამიანზე, ნინო ნიშნიანიძეზე, რომელიც ოპოზიციაში ფრაქცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში სარგებლობდა მოწონებით. ეს ინფორმაცია აღმოჩნდა ნამდვილი, ვინაიდან ამ მიმოწერის შედეგად ირკვევა, რომ ნინო ნიშნიანიძესაც ფრაქციის წევრები ახასიათებდნენ დადებითად და ლევან ბეჟაშვილი ერთ ნაწილში აღმოჩნდა წინააღმდეგობრივი საკუთარ გუშინდელ განცხადებასთან. ბეჟაშვილმა თქვა, რომ მან მიუთითა ფრაქციის წევრებს, ვისთვის უნდა მიეცათ ხმა, თუმცა ირკვევა ამავე მიმოწერით, რომ ლევან ბეჟაშვილი ეუბნება კოლეგებს, რომ მხოლოდ და მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათისა აღნიშნული სახელები და გვარები და კანდიდატებზე მხარდაჭერის საკითხი და მათ საკუთარი დისკრეციული უფლებით უნდა იხელმძღვანელონ. ასეთია ვითარება. ოთხი გვარი დაასახელა ბეჟაშვილმა, აღმოჩნდა, რომ ამ მიმოწერაში ხუთი გვარი იყო დასახელებული, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კოორდინაციის არსებობა აქ არ იკვეთება, როდესაც კენჭისყრა მიმდინარეობდა, სწორედ მაშინ იყო მიმოწერა და ძალიან მცირე დრო იყო იმისთვის, რომ ფრაქცია ერთმანეთში შეთანხმებულიყო და პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რაც რჩება ამ შემთხვევაში, ეს არის უკვე ხუთი დეპუტატის შემთხვევაში. გასაგებია, რომ ნინო ნიშნიანიძე შესაძლოა სარგებლობდა მათი მოწონებით, თუმცა აბსოლუტურად სხვა სამ კანდიდატს დაუჭირეს გუშინდელ სესიაზე. მათ მხარი ნინო ნიშნიანიძის კანდიდატურა უბრალოდ ვერ გავიდა პლენარულ სხდომაზე, იმიტომ რომ ამ სამი ადამიანის მხარდაჭერის შემდგომ ოპოზიცია
datova sasesio darbazi da Kenchisqra ver gagrzelda. Amitom shedegi asetia rom 5 deputatma kartuli otsnebis sasiketot gaageta. Archevani da Nino Nishnianidzis faktorits romelis gamartlda es ver amtsirebs da ver abatilebs im kitqvas, mashin ratom kartuli otsnebis mkhardaqereli kandidatebi. Am kitqvaze pasuxi dges chven 5 deputatidan vertsertisgan ver movisminet. Biuro dasrulda, khutsuchi sxdoma daiqeba. Sajaya Lika Saladze, Tsikarishvili Mukhashavria, am kandidaturebs shegvizlia mkhari davuchirot, Nino Nishnianidze. Amat khmas vazrebt da Tsikarishvilis garda vin aris es khalkhi, vitsit saertot. Saladze Saias tamjdomare, Lika Transparansis tsarmomadgeneli. Nino Nishnianidzets kargi khalia o amboben. Შეგიძლიათ მხარის დაჭერა, ანუ თქვენი დისკრეცია. Ამ სიას სარეკომენდაციო ხასიათი აქვს, რა თქმა უნდა. Ბოდიში დიპ კორპუსთან მქონდა შეხვედრა. Აუცილებლად უნდა შევიდე ცოტა ხნით და ამობრუნდები ფრაქციაში. Ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდით. Იმედია ხმის მიცემის მოტივაცია საჯაროდ განმარტავს ყველა. დამალვა არ გამოვა. Არც ვმალავთ, ფრაქციაში ვართ. Თუ მოხვალთ, კარგი იქნება. Ასეთი იყო მიმოწერა ფრაქციის წევრებს შორის იმ დროს, როდესაც კენჭისყრა იწყებოდა საკანონმდებლო ორგანოში და შემდგომ უკვე ხუთი დეპუტატის გადაწყვეტილებას, რა გამოხმაურებაც მოხვა მოისმინა მაყურებელმა, აქვე ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, მეხუთე სახელი და გვარი ნინო ნიშნიანიძე, რომელზეც ხუთი დეპუტატი ამტკიცებს, რომ მათი მოწონებით სარგებლობდა, არის ასევე ქართული ოცნების კანდიდატი, რაც პრინციპში ოპოზიციისთვის ავტომატურად უნდა ყოფილიყო წინააღმდეგობრივი, თუმცა ასე არ მოხდა ამ შემთხვევაში. Და ერთი რამ არის ძალიან Salsaharis Beuriki Twisnishani, Vinranishniti Helmzwanela, Gadat Swatilebis Mirabisas, Ritas Klani Gazlierda, Irtiani National Remozra, Badasustuda, Esashkara, Tunsa Esararis, Processis Tasas Ruli, Mitomrom, Kenchis Rebukoga Kerzeldeba, Urquirashi, Amishem Gomklavats, Zartkebian candidat pe Parlamentis Sinashedam, Shemtroashi, Knebam Nishnolovani, Opoziciis Ruli, Amjurat Visasiketot Gagatebani Siniar Chemasta, Vinarmachendeba Iseti, Romelits Iseuda Iseu Klanista, Otsnebis Gazlierbas Miem Hroba. Mădlobă, de aia, m-am seșul igurtuvă, da, eterci. Ratom gamoikena, ertii ansamblis tui savizo uare, Irakli Kobachidzem, Americii se lucise murigi tau daskmis tui. Irguarom ansambl martua șirumul sa țam, džerze, sa consulum, vizaze, uare utra, Kobachidzis șuili ciricheba. Kobachidzis de sahele zuflebo propagandistul arhebis tau daskmaski, Americii se lucise madre, supasuhadat kuarom, ertii, es sitruia, dacă dat rodileba sa consulum obiecturi moțemulubis camumi, rodara individualului mizezebit, tame ore, degnani ambopstrom, zogir, tadamias, ubraot miacnia romas, gansa cu trebula tunda. Miutgnen, rats arhteba. Mitumete sa consulul procedurii bisem trevași. Kobachidzem, ertis mhriv, mkats, savizo politica zei saubra, americis elch staes hatavs, kaha kritika, ertebul ștate bismit goma, eures mhriv, ki miniș neba sa keteps, rogori, da debiti gada scotileba ikna mirebuli, kremlis mier, romelmat sa kartuos mukala kebistui savizo regimi gaukma. Tavarmat, sotah nisci inchatzera, martus Helmzwanelis comentarii, am sakit, se Natali Jahutashvili guetui, supromet sam temaze, Natali Rasam Boben, martuși, Ramukta Realurat, Taratom, Mihres Matuari, am vizase. Sam Hatro Helmzwaneli, Chuentan Saubarši, Adast Ureps, informația strom, ansambl snam dulat heit kva uari, Americii șerte bușat, epșit asuaze, da, festival și monat ileobis mire baze, mistuiz gauge bariarat, om miro, ezgadat, scot ileba, Americii salcom, mașin rodesat, misit kmit mat, vela sabuti, conda, Estric și dai siniacam de țir, în Americii și erte buștat, epși concert, și ceasat are blat ceasul lui Mihail Jawahi și Iliad Schadepstrom, s-a consulos ganara, în Iriac, snagan marte bam, s-a chitxe, ar miuria, ansambl scarda, mi s-a samhat rohel cu anelian bobstrom, zoga de trodesat, ansambl monatile obasi, rep samatul im runis dieba și s-a zvargaret, s-a consulo vize bizgațe mi s-a chitxcani hilav să gupurat, tunța, am șem troiași, s-a consulom șețvala gadat cu etileba. Da, ახალი გადაწყვეტილებით უნდა განეხილათ მათ ვიზების საკითხზე ინდივიდუალურ ფორმატში და მიხეილ ჯავახიშვილი ამბობს რომ ასეთ შემთხვევაში ანსამბლი ფიზიკურად ვერ ჩასწრებდა ჩასვლას დროულად ადგილზე ამერიკის შეერთებულ შტატებში გარდა ამისა ანსამბლი სამხატრო ხელმძღვანელი კატეგორიულად გამორიცხავს რომ შესაძლოა ეს გადაწყვეტილება იმას უკავშირდებოდეს რომ ანსამბლის ერთ-ერთი წევრი ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის შვილია ამასთან ერთად ანსამბლი გამოეხმაურა კელი დეგნანის განცხადებას ხელმძღვანელი ამბობს რომ არავინ ითხოვდა საელჩოსგან პრივილეგიების მინიჭებას არანაირი პრივილეგირებულ ფორმაც არ ვითხოვდით და არც ვითხოვთ ეს არის ჩვეულებრივი მომენტი როცა საკონსულოს მიმართავს
ჯგუფი, ანსამბლი, რომელიც მიემგზავრება მოგზაურობაში. Როცა ანსამბლი უნდა იყოს 12 ივლისს და მან კონცერტი უნდა ჩაატაროს და კიდე ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ მიმწვევი არის საკმაოდ სერიოზული ორგანიზაცია. Როცა საკონსულო გვეუბნება, რომ თქვენ 2023 წლის დეკემბერში უნდა შემოგზანდეთ სავიზო მომსახურებაზე, ეს უბრალოდ არარეალურია. ამ გადაწყვეტილებას ხომ არ უკავშირებთ მაგალითად იმას, რომ ანსამბლის ერთ-ერთი წევრი მართველი პარტიის თავმჯდომარის შვილი არის? აბსოლუტურად გამოვრიცხავ ამ მომენტს. ჩვენთან ანსამბლში ძალიან ბევრი ადამიანი არის მართველი პარტიის ოჯახის წევრებიც, სხვა პარტიის ოჯახის წევრებიც. ჩვენთან ეს საკითხი არის საერთოდ სხვა მიმართულებით. ეს არგუმენტი ამ შემთხვევაში, ან ეს აზრი არის გამორიცხული და უბრალოდ ფიქრობ, რომ აი აბსოლუტურად არანაირი კავშირი ამას არ აქვს. ამერიკის ელჩი კი საკმაოდ ხისტად პასუხობს სამთავრობო პროპაგანდას და დეზინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს. ერთ-ერთ სახელისუფლებო არხს კელდეგნანი პირდაპირ აცხადებს, რომ ამერიკაში ყოველწლიურად ათასობით საქართველოს მოქალაქე ჩადის. ის პირდაპირ მიანიშნებს ხელისუფლებაზე და აცხადებს, რომ კონკრეტულ პირებს სურთ, რომ იყვნენ პრივილეგირებულ მდგომარეობაში, თუმცა მისი თქმით ეს ასე ვერ მოხდება. დღეს მორიგჯერ თავს დაესხნენ კელდეგნანს ქართული ოცნების ლიდერები. ირაკლი კობახიძემ იერიში მიიტანა პერსონალურად კელდეგნანზე. როგორც ჩანს, ის გაბრაზებულია იმის გამო, რომ მის შვილს ამერიკის საელჩომ უარი უთხრა შეერთებულ შტატებში გამგზავრებაზე. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. გაუშვებს თუ არა ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილს ევროპარლამენტში. მართველი პარტია საკუთარ უარყოფით დამოკიდებულებას ამ საკითხთან დაკავშირებით არ მალავს და ამტკიცებს, რომ სალომე ზურაბიშვილის გაშვებამ შესაძლოა პირიქით დააზიანოს ქვეყნის ევროპული მისწრაფებები. პასუხს ქვეყნის მთავარ სარდალი მეორე კვირა უშედეგოდ ელოდება. არადასწორი საქართველოს ევროპული მომავლის გამო ელოდებიან ევროპარლამენტში ზურაბიშვილს და აინტერესებთ მისგან მოისმინონ, რას აპირებს ის პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით და რას გეგმავს პოლარიზაციის შესამცირებლად ქვეყანაში. შესაბამისი მოთხოვნა ვიზიტის გამართვის თაობაზე პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან აღმასრულებელი ხელისუფლების მისამართით ჯერ კიდევ 27 აპრილს არის გაგზავნილი, თუმცა პასუხი კვლავაც არ არსებობს. ეს არის საქართველოს თავრობის ექსკლუზიური უფლება. თუ მაგალითად თავრობას მიაჩნია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი არ წაადგება საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას, ამ შემთხვევაში თავრობას აქვს კონსტიტუციით მინიჭებული სრული უფლება პრეზიდენტს არ მისცეს თანხმობა ვიზიტზე. მას შემდეგ რა ჩვენ გვეშინია, რომ იგი გვეშინია არა ჩვენ გვეშინია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი და მისი განცხადებები დააზიანებს ჩვენ სრაფას კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ. იგი გამოირჩევა კრიტიკით ხელისუფლების ბოლო დროს, ასევე გამოირჩევა პროუკრაინული განცხადებებით. აი მათ არ უნდათ, რომ ბრიუსელში ის გზავნილები გაჟღერდეს, რომელიც უნდა ჟღერდებოდეს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. კეთილგანწყობის მოპოვება თუ სურს სალომე ზურაბიშვილს ამ ქვეყნისთვის, მხოლოდ საუბარის არ არის დღეს საკმარისი და სასურველი იქნებოდა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, მათ შორის მისი კონსტიტუციური უფლებამოსილების გამოყენებით, თო დაუმტკიცოს სალომე ზურაბიშვილმა, ფიქრობ, ევროკავშირის პირველ რიგში, რომ დიახ, ის აპირებს ყველაფერი გააკეთოს, რომ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულდეს, მათ შორის მედიის თავისუფლების თვალსაზრისით და შეწყდეს ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობა. ხვალ ნაშუადღებს 2 საათზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პირველი რეისი დაჯდება მოსკოვიდან. კომპანია აზიმუტის რეისს საპროტესტო აქციით გახდებიან საქართველოს მოქალაქეები. თუმცა მანამდე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები საქართველოს ხელისუფლებას აფრთხილებენ, რომ პუტინის ამ გადაწყვეტილების უკან დგას ძალიან კონკრეტული საფრთხეები. რუსეთმა ფრენების აღდგენის გადაწყვეტილება მიიღო მაშინ, როცა მთელ დასავლეთ ევროპას და შეერთებულ შტატებს მასთან საჰაერო მიმოსვლა დახურული აქვს უკრაინაში ომის დაწყების დღიდან მოყოლებული დღემდე. რა საფრთხეებზე საუბრობენ დიპლომატები და საერთაშორისო პარტნიორები? ნინო სამყურაშვილი გვეტყვის ამ ყველაფერს. რა საფასურის გადახდა მოუწევს საქართველოს და რატომ მიდის ახლა ამ დათმობებზე ვლადიმერ პუტინი? ეს არის ის მთავარი კითხვები, რომელიც აქვს დიპლომატებს. დღეს სტრატეგიული პარტნიორები და ქვეყნებიდან განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა და კელდეგნანი სვავს ამ კითხვებს და ამბობს, რომ იმ ფონზე, როდესაც ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანაში რუსული თვითმფრინავები არ ჯდებიან, პუტინის მხრიდან მიღებული ეს გადაწყვეტილებები და შემდეგ უკვე საქართველოს ხელისუფლების ეს
გასაუბრება და დათანხმება ამ ყველაფერზე ეს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს და კერი დეგნანი პირდაპირ ამბობს რომ არასდროს არ აკეთებს პუტინი რაიმე დათმობას ისე რომ კონკრეტული გამორჩენა და კონკრეტული პოლიტიკური მიზანი ამ ყველაფერს არ ქონდეს და ამიტომაც საქართველოს მოქალაქეებს მიმართა დიპლომატმა და უთხრა რომ სწორედ მათ უნდა დასვან ეს კითხვები თუ რატომ ხდება რომ ახლა ვლადიმერ პუტინი ამ გადაწყვეტილებებს იღებს. Country that is occupied. ქვეყანა რომლის ტერიტორიების 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ, რომლის მოქალაქეებს აკავებენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რომელიც მუდმივი წნეხის ქვეშ არის რუსეთის მხრიდან, უნდა იყოს ფრთხილად ისეთი მცდელობების მიმართ, როგორიც არის ესერთი შეხედვით დათმობები პუტინის მხრიდან. ჩნდება კითხვა, რატომ ახლა? რა არის ამ დათმობების და ურთიერთობების ნორმალიზების საფასური და რისი გადახდა მოუწევს საქართველოს იმის სანაცვლოდ, რომ გაუქმდეს სავიზო რეჟიმი, აღდგეს ავიამიმოსვლა და სარკინიგზო მიმოსვლა აფხაზეთის გავლით. ჩვენ ვიცით, რომ პუტინი თავისი ნაბიჯების სანაცვლოდ ყოველთვის ითხოვს საფასურს და საკითხავია, რა იქნება ეს საფასური ქართველებისთვის. ალბათ ჩვენ ფაქტებზე დაყრდნობით უნდა გამოვიტანოთ დასკვნები და ჩვენ ყველანი კარგად ვხედავთ, თუ რისი მიღწევა სურს მას. საქართველოს და რუსეთს შორის ფრენების აღდგენა ნათლად იყო წარმოდგენილი როგორც მადლობა. ამიტომ ჩდება კითხვა, მადლობა რისთვის? რისთვის და მთავრობის ქცევისთვის. თუ შენ როგორც მთავრობის ქცევა კრემლს მოსწონს, ესე იგი საგარეო პოლიტიკაში პრობლემები გაქვს. გარდა ამისა, ეს არის ერთგვარი გზავნილი ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რომ ევროპულ ოჯახში გაწევრიანების სურვილი საკმაოდ საეჭოა. ევროპელებმა გაუქმეს ფრენები მოსკოვსა და ევროპულ დედაქალაქებს შორის. ეს მათ ფინანსურად ძვირი დაუჯდათ, მაგრამ მაინც გააკეთეს ეს, იმიტომ რომ უკრაინაა დასაცავი. თუ საქართველო განსხვავებულ გზას აირჩევს დასავლელი მეგობრებისთვის, რთული იქნება ამ ქცევის დაცვა. Რუსი პროპაგანდისტები ტრადიციულ მეთოდს ირჩევენ. მათი მხრიდან განცხადება გააკეთა მარია ზახაროვამ, რუსეთის საგარეოს პრესსპიკერმა, და ის სწორედ საუბრობს იმაზე, რომ თითქოს ეს ყველაფერი ვლადიმერ პუტინმა მიიღო ეს გადაწყვეტილება იმის გამო, რომ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ურთიერთობები, ეს კულტურული ურთიერთობები უნდა აღდგეს და რომ ამ ყველაფერს ქართველი ხალხისთვის აკეთებენ. რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილება საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის დაწესების შესახებ მთლიანად ჯდება ამ ლოგიკაში. მოგეხსენებათ, რომ რუსეთის ისევე როგორც 100-მდე სხვა ქვეყნის მოქალაქეები საქართველოში ვიზების გარეშე შედიან. რუსეთში ცხოვრობს მსოფლიოში ყველაზე მრავალრიცხოვანი ქართული დიასპორა და ჩვენი ხელისუფლების მიმართ ხშირად ისმოდა მოწოდებები, რომ გაგვეუქმებინა სავიზო რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებისთვის. რუსეთის პრეზიდენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილების მიზანია გაძლიერდეს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები საქართველოსა და რუსეთს შორის, მათ შორის საქმიანი წრეების კონტაქტების აქტივიზირების გზით, ტურიზმის განვითარებით და სხვა. научных кругов деятелей. საგანგებო განცხადება ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით გავრცელეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა. არასამთავრობო ორგანიზაციებიდან 108 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამ ყველაფერს ხელს აწერს და მათი მთავარი გზავნილი არის ის, რომ რუსული თვითფრინავი ევროკავშირში არ ჯდება. ისინი მიმართავენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს კანდიდატის სტატუსის საბოტაჟი. დაუყოვნებლივ თქვას უარი საქართველოს ინტერესების დამაზიანებელ გადაწყვეტილებაზე რუსეთთან პირდაპირი ფრენების დაწყების შესახებ. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადება და ისინი ამბობენ, რომ საქართველოს მოსახლეობა მთავრობის პოლიტიკით, რაც აქვს დღეს რუსეთთან მიმართებაში, უკვე ზარალდება და კიდევ უფრო მეტად დაზარალება და ქვეყნის აი ევროინტეგრაციის საბოტაჟი, ეს ყველაფერი საქართველოსთვის ძალიან ცუდი შედეგის მომტანი იქნება. მაგრამ ფაქტი ერთი არის, რომ ხვალ რუსული ავიაკომპანია აზიმუტი უკვე საქართველოში დღის პირველ ნახევარში დაჯდება და პირველი ფრენა შესრულდება, მოსკოვი თბილისი პირველი რეისი და უკვე თბილისი მოსკოვის პირველი რეისი 20 მაისს არის დაგეგმილი და მას აირზენა შეასრულებს ამ დროის მონაცემებით. ნინო სამპურაშვილი საუბრობდა მთავარის ეთერში. რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენას ეხმაურება საქართველოს მესამე პრეზიდენტიც. მიხალ სააკაშვილი წერს სოციალურ ქსელში, რომ დღეს ქვეყანას მისი შვილები ტოვებენ, მისი მოქალაქეები ტოვებენ და ემიგრაციაში მიდიან. ამის საპირისპიროდ კი არ წყდება რუსეთიდან შემოსული მიგრანტების ნაკადი.
ჯერ თბილისის და ბათუმის აეროპორტები ავაშენეთ გიორგი კარბელაშვილთან ერთად. Ალბათ ცოტა ვინმე თუ ახსოვს ქუთაისის აეროპორტი 2008-ში რუსეთის მიერ 500 კილოგრამიანი ბომბებით დაბომბილი კოპიტნარის მაგივრად რომ ავაშენეთ. ვერა ქობალიას და რამაზ ნიკოლაიშვილის აქტიური დახმარებით. ავიყვანეთ ჰოლანდიური არქიტექტორული კომპანია. ძალიან მეჩქარებოდა რომ ამათ მოსვლამდე ამეშენებინა და საერთაშორისო სტატუსი მიგვეცა. Უკვე ბევრჯერ ვნანობ ამ აეროპორტების არსებობას. Პირველად ქართველების მასობრივად გასვლის გამო და ახლა რუსების შემოსევის ტრაგედიის გამო. Ქართველებო, არა მხოლოდ უკრაინელებს არ უნდა ვუღალატოთ, რომელთაც ჩვენთვის არასდროს უღალატიათ, არამედ პირველ რიგში საქართველოს ერთგულები უნდა დავრჩეთ. Თავისუფალი სიტყვა და დამოუკიდებელი მედია რუსული რეჟიმის ტყვეობაში. Მედია კონფერენცია, სადაც ნიკა გვარამიას პატიმრობასა და ხელისუფლების მხრიდან ჟურნალისტებზე ანგარიშწორებაზე მსჯელობდნენ, სოფო ლილუაშვილმაც მიმართა ნიკა გვარამიას მეუღლემ, ისაუბრა მთავარი არქის დამფუძნებლის პოლიტიკურ პატიმრობაზე და ამ საქმის სამართლებრივ მხარეზე. ზოგადად კი ამ კონფერენციაზე ისაუბრეს იმაზე, რომ მედიის მიმართულებით ვითარება ქვეყანაში სულ უფრო და უფრო უარესდება, ჟურნალისტები არიან დაუცველები, წინააღმდეგ ჩადენილი ძალადობრივი დანაშაულის გამოძიება არ ხდება, ხოლო ზოგ შემთხვევაში სასამართლო გამოიყენება როგორც ჟურნალისტების შესავიწროებელი ერთგვარი პოლიტიკური ინსტრუმენტი. ხელისუფლების მხრიდან კი გამუდმებით ვხედავთ როგორც ვერბალურ, ასევე პროპაგანდისტულ თავდასხმებს მედიის წარმომადგენლებს. მე წარმოვადგენ დღეს ნიკა გვარამიას არა როგორც ჩემ მეუღლეს ამ შემთხვევაში, არამედ ადამიანს, რომელიც საქართველოში ყველაზე პოპულარული და გავლენიანი მედია მენეჯერი და ჟურნალისტია და ამაზე ყველა თანხდებით, მე მგონი. ნიკა, ერთი წელია უკვე ყველა მიცით, რომ უკანონო პატიმრობაშია. ერთი წელია ის არის რუსული რეჟიმის ტყვე, ესე ვთქვათ, საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ საქართველოს რუსულ ხელისუფლებას დღეს არ ეშინია პოლიტიკური ოპონენტების, მას ეშინია აზრის ლიდერების, ასე ვთქვათ, და ნიკა ნამდვილად არის უკვე წლებია აზრის ლიდერი საქართველოში. ნიკასავით უნდა მოვიქცეთ და უნდა ვიბრძოლოთ, გამბედავად და უნდა წავიდეთ ყველანაირ რისკებზე იმისთვის, რომ მივაღწიოთ საბოლოოდ იმ შედეგს, რა შედეგისთვისაც ჩვენ ყველანი აქ ვიბრძვით. იქნება ეს მედია საშუალებით, იქნება ეს არ ვიცი სხვა რაიმე გზით, მაგრამ ერთი რამე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ ნიკას უნდა მივბაძოთ მის გამბედაობაში და მის რისკიანობაში. ბოლო წლებში მედია გარემო საქართველოში ძალიან გაუარესდა, მაგრამ ის რაც მოხდა ერთი წლის წინ ზუსტად ნიკა გვარამიას დაპატიმრება, ამან თავისი ცივი შხაპის ეფექტი რა თქმა უნდა იქონია მედია გარემოზე ზოგადად. უკვე ერთი წელი გავიდა და დღეს ჩვენ ისევ საუბრობთ იმაზე, როგორ უნდა ვუპასუხოთ აი ამ გამოწვევას. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ შესაბამის პირებს, რომ გადადგან ნაბიჯები ამ პოლიტიკურად მოტივირებული საქმის და ნიკა გვარამიას განთავისუფლებისთვის. ვენეციის კომისიის დელეგაციის წევრებთან ოპოზიციისა და უმრავლესობის წარმომადგენლების შეხვედრა დასრულებულია. ირაკლი გობახიძის თქმით, დეოლიგარქიზაციის კანონი შესაძლოა საერთოდ იქნეს ამოღებული 12 რეკომენდაციიდან, რომელიც ევროკავშირის მიერ არის განსაზღვრული, რადგან როგორც აღმოჩნდა, პარტნიორები სისტემურ მიდგომას ითხოვენ და არა მექანიკურ კანონს, რის შესახებაც ოპოზიცია არაერთგზის საუბრობდა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მოწნებას მოუწევს უკან დახევა? ნინო ბალანჩივაძე განაგრძობს თემაზე საუბარს. ნინო, რითი დასრულდა შეხვედრა ვენეციის კომისიის წარმომადგენლებთან? დიახ, მიშა, ვენეციის კომისიის დელეგაციის წევრები უკვე შეხვდნენ როგორც ოპოზიციის, ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლებს. შეხვედრის შემდგომ მედიასთან კომენტარი გააკეთა ირაკლი კობახიძემ. ქართული ოცნების თავმჯდომარე დღეს პირდაპირ საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ მას აქვს მოლოდინი, რომ ჩვენმა პარტნიორებმა შესაძლოა 12 რეკომენდაციიდან მეხუთე რეკომენდაცია, რომელიც ეხება დეოლიგარქიზაციას, საერთოდ ამოიღონ. ირაკლი კობახიძე ამ ყველაფერს იმით ხსნის, რომ ჩვენს პარტნიორებს
რომელსაც არ მოსწონთ პერსონალური მიდგომა, როცა საქმე ეხება დეოლიგარქიზაციას და ისინი სისტემურ რეფორმებს ითხოვენ. შესაძლოა ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი გაფრთხილება ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ქართულოცნება შესაძლოა უკან დახევა მოუწიოს, ვინაიდან დეოლიგარქიზაციის კანონპროექტის განხილვის პირველივე დღიდან საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს, რომ სწორედ პერსონიფიცირება ამ კანონპროექტისა ქართულმა ოცნებამ მოახდინა, ვინაიდან ქართული ოცნების განცხადებები ასეთი იყო, რომ ეს კანონპროექტი შეეხება ყველას, გარდა ბიძინა ივანიშვილისა. ჩვენ დღეს ცხადია ირაკლი კობახიძეს ვკითხეთ, ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით, არის თუ არა ის ოლიგარქი, რაზეც აქტიურად საუბრობენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ირაკლი კობახიძემ კი დღეს ტრიბუნა ისევ იმისთვის გამოიყენა, რომ თავს დასხმოდა ჩვენს პარტნიორებს და ის აცხადებს ისევ იგივე აზრზეა და ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქი არ არის და ისრები ოპოზიციისკენ, კვლავ ოპოზიციისკენ გადააქვს. რაც შეეხება ხელისუფლების ოპონენტებს, ოპოზიციამაც მსგავსი გზავნილები გამოიტანა დღეს პარტნიორების შეხვედრისგან. ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად სისტემური პრობლემები არის ქვეყანაში და იმ ფონზე, როცა ქვეყანას ყავს ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც მიტაცებული აქვს ინსტიტუტები, არანაირი რეფორმის გატარებას აზრი არ აქვს. შესაბამისად ოპოზიციაში პირდაპირ კეთდება განცხადებები, რომ ახლა უნდა გათავისუფლდეს ინსტიტუტები ბიძინა ივანიშვილისგან, არაფორმალური მმართველობისგან. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანამ შესაძლოა დაკარგოს იმის შანსი, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიიღოს. ეს ვიზიტი ეხება კონკრეტულად იმ კანონპროექტს, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება გვთავაზობს, თუმცა აბსოლუტური სახელმწიფო მიტაცების პირობებში ყველას ძალიან კარგად ესმის და ამას აფიქსირებს მათ შორის ვენეციის კომისია საჯაროდ, ისევე როგორც შეხვედრებზე, რომ ერთადერთი მიდგომა, რომელიც იმუშავებს საქართველოში და დღევანდელ კონტექსტში, არის სისტემური მიდგომა. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება უარს ამბობს ამგვარ სისტემურ მიდგომაზე და ეს აისახება მათ შორის იმ კანონპროექტში, რომელსაც გვთავაზობენ. რაც იქნება მორიგი ნაბიჯი სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის საბოტაჟირებისკენ. კანონი, სხვა ქვეყნის კანონი არ უბრალოდ კოპირებული და ვენეციის დასკვნაში არ ემითითებული, რომ პერსონალური პერსონიფიცირებული მიდგომა კი არ არის გადამწყვეტი, რომ დეოლიგარქიზაცია მოვაგვაროთ, არამედ ის, რომ სისტემურად მიუძგეთ, და ეს იყო ძირითადი ჩვენი მხრიდან გაზიარებული პოზიცია. ჩვენ გვჭირდება მიდგომა სისტემური, როგორც ვენეციის კომისიის დასკვნაში იყო თავიდანვე, ინსტიტუციების გაძლიერება, კანონის უზენაესობა, სხვა 11 პუნქტის შესრულება და ეს მიმართ გადადგმული ნაბიჯი დეოლიგარქიზაციისკენ. პერსონალური მიდგომა თვითონ ევროკომისიის ფორმეთ გუნდშია ასახული. როცა ამბობენ დეოლიგარქიზაციას, ეს უკვე პერსონალურ მიდგომას ნიშნავს. ანუ დეოლიგარქიზაცია ნიშნავს, რომ ვიღაც არის ოლიგარქი და აღარ უნდა იყოს ოლიგარქი. ანუ დეოლიგარქიზაცია სიტყვა თვითონ უკვე გულისხმობს პერსონალურ მიდგომას. ეს პერსონალური მიდგომა ჩვენ არ მოგვიგონია. ეს ჩაიდო ევროკომისიის მიერ 12 პუნქტში. კონკრეტული ორგანო განსაზღვროს იმას, თუ ვინ არის ოლიგარქი და ვინ არა. ანუ ეს ბუნდოვანება რაც არის დღეს, არა, ეს ახლა რასას იმაზე განცხადებებზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ხო, რას არის ერთ-ერთი ნაცმოძრაობის ლობისტი. შესაბამისად, რას ამბობს და კუბილიუსი, ეს არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია რას გეუბნება ევროკომისია და რას გეუბნება ევროპული საბჭო. ჩვენი პარტნიორები თანხმდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ დეოლიგარქიზაცია ნიშნავს დებიძინიზაციას. შესაბამისად, ახლა როგორც ჩანს, ჩვენმა პარტნიორებმა დაინახეს ის საშიშროება, რის გამოც შესაძლოა გამოეყენებინა ეს კანონპროექტი ქართულოცნებას, და პარტნიორებმა დაინახეს იმის საშიშროება, რომ ეს კანონპროექტი სწორედ შესაძლოა სადამსჯელო ხასიათის ყოფილიყო ოპონენტების მისამართით და ნამდვილად რაც არის პრობლემა ქვეყანაში, ოლიგარქიის, ამას ვერ გადაჭირდა. შესაბამისად, ახლა საინტერესოა, როგორ განვითარდება პროცესი ები სულ ცოტა ხანში საქართველოს პარლამენტს გადმოეგზავნება დასკვნა ვენეციის კომისიის მხრიდან შენიშნებით დეოლიგარქიზაციის კანონპროექტთან დაკავშირებით და ამის შემდგომ უკვე გაგრძელდება მსჯელობა დეოლიგარქიზაციის კანონპროექტთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში. ეს ნინი ბალანჩივაძე იყო. ყაჩაღობა ქუთაისში ნიღბიანი პირი მაღაზიათა ქსელ ფემილის ფილიალში შეიჭრა და მუქარით თანხა წაიღო. თვითხილველები ვერ აკონკრეტებენ, ჰქონდა თუ არა ამ დრომდე დაუდგენელ პირს თან იარაღი. თავარმა ახმა აღნიშნული მაღაზიის სათვალთვალო კამერების ჩანაწერებიც მოიპოვა, სადაც დამნაშავის სასურსათო დაწესებულებაში შესვლის ეპიზოდია დაფიქსირებული და ასევე ჩანს, როგორ უწევს თანამშრომელი თავდამსხმელს წინააღმდეგობას. ირაკლი ვაჩიბერაძე მუშაობს ქუთაისში მომხდარ მორიგ კრიმინალურ შემთხვევაზე. ირაკლი, რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე და რა დეტალები გახდა ცნობილი ამ საქმესთან დაკავშირებით?
საგამოძიებო მოქმედებები ხაჩაღური თავდასხმის ადგილზე ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Პერიმეტრზე სამართა დამცველები იმყოფებიან და მაღაზიის შესასვლელი ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. დღისით მომხმარებლების თანდასწრებით ამ დრომდე დაუდგენელი ნიღბიანი პირი სასურსათო ობიექტში შეიჭრა და მაღაზიის თანამშრომელს თანხა სთხოვდა. კონსულტანტმა მას წინააღმდეგობა გაუწია, რის გამოც მას დაზიანებები აღენიშნება, თუმცა ნიღბიანმა თანხის წაღება მაინც მოახერხა. თანამშრომლის დაზიანების გამო ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფიც გამოიძახეს. ქუთაისში კერძო მესაკუთრეები დახმარებას ითხოვენ და შინაგან საქმეთა სამინისტროს ეფექტური ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. Როგორც ჩანაწერებში ვნახეთ, მასკი ნიღბიანი პიროვნება შემოვიდა, პირდაპირ სალაროსთან მივიდა, გოგონას ეგონა რომ ეხუმრებოდა ვიღაცა, ეს ვერ წარმოიდგინა, ეხლა დღის ისი თუ ესეთი რაღაცა მოხდებოდა. ეგრევე თავდასხმაზე გადავიდა, სცემა კიდეც გოგონა. Და ეს დაეტაკა პირდაპირ და წინააღმდეგობა გაუწია იმას შესაბამისად და ეს ხელჩართული ბრძოლა. პაჩაღობის თვითმხელველი გავხდი, აქვე ვიდექი ეს ფაქტი რომ მოხდა, მაღაზიაში შევედი ყვირილის გამო, რომ ითხოვნე შიგნიდან დახმარებას და შევესწარი ამ ფაქტს. იარაღი არ დამინახავს. მიმალათი დააკავეს. Არა, წავიდა და გაიქცა. ჩვეულებრივი მომხმარებელი ვით შემოვიდა მარჯვენა მხარეს ასალარო როგორც ხედავთ და იქვე კომპიუტერი ძირს გადმოაგდო. აიღო ეს კასა, ანუ რაც არის, მოლარემ წინააღმდეგობა გაუწია, მაგრამ ხა ქალი და ეს რა ის არის და წაიწყო თანხა. პატრული სასტრაფო რომ გამოვიძახე და აკითხვის შემდეგ მოვიდა პატრული. ნიღბიანი პირი, რომელიც ქუთაისში თაბუკაშვილის ქუჩაზე მაღაზიაში შეიჭრა, სამართა დამცველებს ამ დრომდე არ დაუკავებიათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები კი ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ მომხდარზე გამოძიება არა ყაჩაღობის, არამედ ძარცვის მუხლით დაიწყო. ირაკლი ვაჩიბერაძე ქუთაისიდან საუბრობდა. ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირის ბრალებით დაკავებულ ექვსივე პირს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. საქმეს გრიფის საიდუმლო ადევსთა პროცესის დახურული იყო. დაკავებულები ტერორიზმის ბრალდებას არ აღიარებენ და დუმილის უფლებას იყენებენ. დაკავებულებს შორის ერთ-ერთი თურქეთის მოქალაქეა, თუმცა როგორ შემოაღწია მან საქართველოს ტერიტორიაზე, საქმის პროკურორი ამ კითხვას არ პასუხობს. იმის გამო, რომ ამ საქმეს საიდუმლო გრიფი ადევს, დეტალებზე ვერც ადვოკატები საუბრობენ, თუმცა ადასტურებენ ერთს, რომ დაკავებული საქართველოს მოქალაქეები იცნობდნენ დაკავებულ თურქეთის მოქალაქის. ვინაიდან არც ერთ მათგან ბრალს არ აღიარებდა აღკვეთი ღონისძიების გარეშე დატოვებას და ალტერნატივის სახით გარკვეული თანხის, ზოგი 5000 ლარის, ზოგი 7, ზოგი 10000 ლარის შეთავაზების, მას არ ჩაუდენია არანაირი დანაშაული, რომ მას არანაირი კავშირი არანაირ ტერორისტულ ორგანიზაციებთან არ ქონია და მეტუმეტ ეს დახმარება და გაწევრიანება და არ არსებობს ესეთი ფაქტი და რაც შეეხება ამ ორ ხელყუმბარასთან დაკავშირებით მან თქვა რომ მას ეს სახში არ ქონია და მას ისინი ჩაუდგეს. არსებობდა სახეზე აღკვეთის ღონისძიების გამოყენების საფუძველიც კი არადუ პატიმრობის. მოსამართლეს ალტერნატივა შეთავაზეთ გირაო, სამწუხაროდ არ გამოიყენა მოსამართლემ აღნიშნული ალტერნატივაც არადუ აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვება. ჩემთვის პირადად აღნიშნული გადაწყვეტილება არის უკანონო და თუ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფები მომცემენ გასაჩივრების შესაძლებლობას მომდა გავასაჩივრებ. სასამართლო პროცესზე ბრალდებულებმა დააფიქსირეს მათი პოზიცია, რომ ისინი არ აღიარებდნენ წარდგენილ ბრალდებას, თუმცა სასამართლომ გაიზიარა ბრალდების ხარის პოზიცია, რომ არსებობდა საკმარისი მტკიცებულებები, რომლებიცაც დასტურდებოდა მათთვის ბრალა წარდგენილ დანაშაული და შესაბამისად ამაზე დაყრდნობით მათ შეუფარდა პატიმრობა. გამოძიების მიერ მოპოვებული არის არაერთი მტკიცებულება, მათ შორის არის ექსპერტიზის დასკვნები, თავად ამოღებული ნივთიერები, ელექტრონული მტკიცებულება საპროტესტო აქცია ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ალვანში. მოსახლეობა თუშეთისკენ ვერტბრენით სასწრაფო რეისის შესრულებას ითხოვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მაღალმთიან ზონაში ჩარჩენილ მესაქონლეებს ბარგითა და სურსათით მომარაგება სასწრაფოდ სჭირდებათ, თუმცა სასაზღვრო პოლიციის ვერტბრენმა რეისის შესრულებაზე უარი თქვა. აქციის მონაწილეების თქმით, ამ დრომდე უცნობია, როდის გაიხსნება თუშეთისკენ მიმავალი საავტომობილო გზაც, ვინაიდან ტენდერში გამარჯვებულ ახალ კომპანიას სამუშაოების შესრულების საშუალება ამ დრომდე არ არაქვს. ალვანელებს მუნიციპალიტეტის მერი შეხვდა, მისი თქმით პრობლემას ქმნის მთაში უამინდობა, თუმცა ვერტფრენი არ შეჩერებულა და დამატებით სამ რეის კიდევ შეასრულებს. ერთი და იგივე ყოველ წელს, ერთი და იგივე, რომ მე ვთხოვულობთ ვერტფრენს, ვთხოვულობთ გზის ნორმად ბრუნვას.
ეს პრობლემა და ხდება გაჩენურება 1 მაისის დღე ჩვენთვის უდრის 1 კვირა აგვისტოს 1 მაისის დღე და მაისის დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ გადადის წემსები გადადიან მეცხვარეები და აქედან ვერ ვაყოლებთ იმ საჭირო მასალებს. ხელისუფლება იქცევა უგულოდ, აი შეუძლებელი იქცევა უგულოდ, ისე როგორც რაღაცა სხვა ქვეყნის მოქალაქეებს მოიცა ესე ექცევია რა. ფაქტია რომ გზა არის გასაკეთებელი და სამანქანე გზა არ არის და ტენდერში გამარჯვებული კომპანიასთან ჯერ ხელში კულებას არ გაუფორმებიათ და რაღაცებს ახლა ფორთობენ და მეორე არის კიდე რომ მეცხვარეები არიან იქასულები რომელსაც უნდა ბარგი სატანა და ვერტფრენი ვერ დანიშნეს. როცითაო დაჭირდებათ, მაშინ ვერტფრენი შეუძლიათ იშოვონ დღეში 20 ჯერ. ოღონდ თუ მოსახლეობა სჭირდება, უნდა გალოდინონ 20 დღე პასუხზე მარტო. უკმაყოფილოა ძალიან მოსახლეობა, იმიტომ რომ აუცილებელია განხორციელდეს ეს რეისები მაისის შუა რიცხვებში. უკვე საქონელი რო გადავა, იმიტომ რომ ცხარი რო გადავიდა, ხარემა ვერ გადაიტანეს ის მძიმე პროდუქტი, რაც იმას გადასვლაში ხელ შეუშლიდა. იქ მთაში ვინც არიან გადასულები, ისინი ელოდებიან ამ პროდუქტის გადატანას იმ თბილი ტანსაცმლის იმ რაც ხელზე ვერ გააყოლეს იმ დროს, როცა გაძნელებული იყო გადასვლა და აი ამ ფრენის იმედზე არიან დარჩენილები. ახობა გვაქვს ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომ აუცილებლად მოხდება სამი ფრენა ჩანიშნული, არაერთი საუბარი სამი ფრენა ჩანიშნული და ამის მერე თავიანთი შესაძლებლობებიდან გამომდინარე უმოკლეს ვადებში მოხდება ფრენა. ამინდია დამოკიდებული ხა თუ ამინდი არ იქნება და საფრენი ამინდი არ იქნება, იქ ვერანაირი ფრენის განხორციელება არ არის ჩვენი დიდი სურვილიც რო იყოს და თვითონ ამ ჩვენი სასაზღვრო პოლიციის დიდი სურვილიც რო იყოს ვერ განხორციელდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის საღამო 9 საათზე თქვენ წინგელით მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე კი დაგემშვიდობებით, ნახვამდის.